სააგენტო ინფო 9-ის გორის ბიუროს მძღოლი სერგო დადუნაშვილი პირად საუბარში ადასტურებს, რომ ბრალდება თითქოს მეცხრე არხის გორის ბიუროს რეპორტიორმა ნოდარ სხირტლაძემ ინტერვიუში სიცრუის, თქმა, აიძულა, გორის პოლიციისა და კუდის მაღალჩინოსნების მუქარის შედეგია. როგორც დადუნაშვილი იხსენებს, ის წუხალ სახლიდან პოლიციის განყოფილებაში წაიყვანეს, სადაც ორწლიანი პატიმრობის მუქარით ნოდარ სხირტლაძის დადანაშაულება აიძულეს. საუბარი პოლიციის განყოფილების შენობაშივე შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრის თანამშრომლებმა ჩაიწერეს. მოგვიანებით სამართალდამცველობის მოთხოვნით მან ბრალდება აი-ტივისა და ტელეკომპანია დეას კამერებთან გაიმეორა. მძღოლის პოლიციაში დაბარება მისავე კომენტარს მოჰყვა, რომელშიც სერგო დადუნაშვილი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს მასზე თავდასხმაში ადანაშაულებდა. სერგო, ერთ თემა ინტერესებს, აი ახლა იგი ხოხდები იქ მიწეს კაროში, რომ ეს ისაკენ ორი წელი გეგუზნის, რომ ორდენს ხახსი მე უნდა დავადე ხელი. აი გაიგეთ ის კაროში რა. რატო დამადე ხელი ესე რო გითხრა? არ უნდა ხო მაგას ვიძახი, არ უნდა მარა კაროში შენ ნახსენე მიხო ხა. თანა კაროში გონდი ხო სურთი მოყარეს. ესე ხო ის არის ამას. ოპერატორი. ესე იგი გითხრას რომ უდანაშაულო ადამიანს ვარ, შენზე ხელი დაადეო? კაროში ისინი შინა ვერიცხობ უნდა ვარის ვინარია წარმოიდგინე. ხო, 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 ხო